ძირითადად მოგილოცავთ დღევანდელ ერთ-ერთ საუფლო დღესასწაულს ჩვენი გამოხსნის, ჩვენი ადამიანური ბუნების გამოხსნის დღესასწაულს იორდანეს წყლებში, რაც დასაბამი მაცხოვარმა დაუდო და სხვაგვარად ამ დღესასწაულს მოგესწრებათ ეწოდება ღმრთის განცხადების დღესასწაული. ღვთის განცხადება ძველ ქართულ წყაროებში ძირითად შემთხვევაში ხდება ჩვენ ღვთის განცხადების დღესასწაული. როგორც პასექთან დაკავშირებით, აღდგომასთან დაკავშირებით ხდება ხშირად აღსების დღესასწაული, აი სწორედ ნათლისღებასთან დაკავშირებით ხდება ჩვენ ღვთის განცხადების დღესასწაული და მოგესწრებათ რომ ღვთის განცხადება იმიტომ ეწოდება დღევანდელ დღეს, რომ სამება ღმერთი გამოჩნდა ღვთისმსოფლოში, არა განკაცებული, როგორც ღმერთი ჩვენი იესო ქრისტე, მეორე ჰიპოსტასის სამება ღმერთისა, არამედ თავისებურად, თავისი მოდუსით შეიძლება ითქვას. ესე იგი, მაცხოვარი იორდანეში ნათელს იღებდა, ეს უცოდველი და ამასთან დაკავშირებით ჩვენ გვექნება საუბარი, თუ რატომ იყო ნათელი მაცხოვარმა, ამ უცოდველმა. ესე იგი, მაცხოვარი ნათელს იღებს იორდანეში, ეს მეორე ჰიპოსტასი სამება ღმერთისა. პირველი ჰიპოსტასი მამა ღმერთის სიტყვები ისმის ზეციდან და ხმა ისმის მისი, ესია ზეჩემი საყვარელი და სულიწმინდა გარდამავალს მაცხოვარზე მტრედის სახით. ძალიან საინტერესოა მტრედის გაგება, რა სიმბოლიკა აქვს და რა საფრთხისმეტყველო ანალიზი ამასაც შევეხებთ. მაგრამ ჯერჯერობით შევეხოთ იმას, თუ რას ნიშნავს მაცხოვრის ნათლისღება და identურია თუ არა მაცხოვრის ნათლისღება, მაცხოვრის მიერ დაწესებული ნათლისღება იოანეს ნათლისღებასთან. რა თქმა უნდა, იოანეს ნათლისღება ნათლისმცემელზეა საუბარი, განსხვავდება და ბუნებითად განსხვავდება მაცხოვრის მიერ დაწესებული ნათლისღებისაგან. თავად იოანე ნათლისმცემელი სანამ მაცხოვარი გამოვიდოდა ასპარეზზე მოღვაწეობის ამბობს ესეთ რამეს, რომ ჩემსა შემდგომად მოვალს კაცი, რომელსა არ აღის ვარ მე, განხსნად საბელთა ხამლთა მისთასა, მე ნათელცემ თქვენ წყლითა, ხოლო მან ნათელცეს თქვენ სულითა, წმინდითა და ცეცხლითა. ესე იგი, რა თქმა უნდა, მაცხოვრისეული, როგორც აღვნიშნეთ, ნათლისღება არის სულიწმინდის ნათლისღება, ადამიანთა ცოდვების მიმტევებელი. მაშინ რაღაც საჭირო იყო იოანე ნათლისმცემლის ნათლისღება. თუ კი არ არის ისეთი სიძლიერე ისე შეიძლება ვთქვათ. მოსამზადებლად იყო საჭირო. მხოლოდ და მხოლოდ მოსამზადებლად. ძალიან საინტერესოა განბავნის წესი ებრაელებში. ნათლისღების წესი, როგორც ასეთი, კი დაფუძნდა ახალ აღთქმაში მაცხოვრის მიერ, მაგრამ მანამდე უცხო არ იყო ებრაელ ხალხში. რაში გამოიყენებოდა, როდის გამოიყენებოდა, უკეთრო ვთქვათ, როდის იყო საჭირო ნათლისღება, ანუ განბანვა ადამიანისა. განბანვა ეწოდებოდა ბაპტიზმა, აი ბაპტისტები აქედან მოდის. ბაპტიზმა ნიშნავს განბანვას, ბერძნული სიტყვა. ესე იგი, აი ეს განბანვა როდის ესაჭიროებოდა ადამიანს, ებრაული რჯულის მიხედვით. თუ კი წარმართი ადამიანი გადაწყვეტდა, რომ გამხდარიყო რჯულით ებრაელი, yani ტომით ებრაელი კი არა, არამედ რჯულით ყოფილიყო ებრაელი, იუდეველი, მაშინ აუცილებლად სანამ წინა დაცვეთას ჩაუტარებდნენ ამ ყოფილ წარმართ ადამიანს, აუცილებლად განბანვა უნდა მოხდარიყო მისი. ესე იგი, შეურაცხმყოფელი იყო განბანვა ებრაელი ხალხისა. ებრაელი ხალხი არ განიბანებოდა. კი ბატონო, მსახურების წინ ხელებს იბანდნენ, როგორც ჩვენც ვიბანთ მსახურების წინ ყოველთვის, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ განბანვას ვახდეთ. მაგრამ აი განბანვა ბაპტიზმას გაგებით, როგორც მოგახსენეთ, ეს იყო შეურაცხმყოფელი ებრაელი ხალხისათვის, არ განიბანებოდა, წარმართისთვის იყო ეს გაწესებული, იმიტომ რომ ითვლებოდა, რომ წარმართთან შეხება, რაღაცა ურთიერთობა ებრაელის მიერ არის ძალიან ურჯულო საქციელი. უნდა განბანილიყო ეს წარმართი, რომ ქონოდა ებრაელს რაღაცნაირი ურთიერთობა მასთან. შესაბამისად, სანამ ნათელს, უпростоრად სანამ წინა დაცვეთავდნენ ამ ადამიანს, წარმართ ადამიანს,
უნდა ყოფილიყო მისი განბანვა და შემდგომ უკვე წინა დაცვეთა და ასე შემდეგ. და წარმოიდგინეთ ახლა რა მდგომარეობაა. ნათლისმცემელი ებრაელ ხალხს მიმართავს ნათლისღებისაკენ. შეურაცხმყოფელი მოქმედებისაკენ მოუხმობს ამ ებრაელებს და მოდიან მასთან. გახსოვთ ჩვენ წინა საუბარში აღნიშნეთ იქედნეთა ნაშრომებს უწოდებს, გველის ნაშრომებს უწოდებს მათ. იმიტომ რომ თავიანთი წინასწარმეტყველები დახოცეს ამ ადამიანებმა. და ეუბნება ამით რომ თქვენ არანაირად აღმატებულები არ ახართ წარმართებზე. იმიტომ რომ ის მესია ვინც უნდა მოვიდეს თქვენთვისაც და სხვებისთვისაც არის მოსული და თქვენ არანაირად გამორჩეულები ამ შემთხვევაში არ ახართ. ესე იგი, შეურაცხმყოფელი იყო ებრაელისათვის ნათლისღებითი ესეთი განბანვითი ტრადიცია, ხოლო წარმართისთვის იყო ჩვეულებრივი მოვლენა. აი წარმოიდგინეთ ახლა აი ეს მოსამზადებელი პერიოდი, მონანიება ცოდვებისა, როცა ხდებოდა ებრაელი ხალხის მიერ, თლიანად რა თქმა უნდა, ყველა ებრაელი არ მისულა იოანესთან, მაგრამ რაღაცა გარკვეული პროცენტი მივიდა და აი სწორედ მონანიებისაკენ რომ მოუწოდა, აი შემდგომში უკვე რომ მიიღოთ ჩვეულებრივი წესით მაცხოვარი, სულიწმინდის ნათლობა რომ მიიღოთ. აი ერთგვარი კატეხიზაცია იყო მოსამზადებელი პერიოდი იოანეს ნათლისღების შემთხვევაში. და არა რა თქმა უნდა მაცხოვისეული ნათლისღების მსგავსი. ეს არის ძალიან მკვეთრად გასამიჯნი ორი ნათლისღებითი მომენტი. ერთი ნათლისმცემლისა, ხოლო მეორე მაცხოვისეული, რომელსაც მერე შემდგომში ატარებდნენ და აღასრულებდნენ მოციქულები თავიანთი მოღვაწეობის დროს. ეს პირველი. ეხლა მეორე ძალიან საინტერესო, რატო იღებს მაცხოვარი ნათლს? რატო ინათლება? ჩვენ ვიცით რომ ნათლისღება დაწესებულია ჩვენთვის, ცოდვილი ადამიანებისათვის, რომლებიც ვართ პირველქმნილი ცოდვის ქვეშ. პირველქმნილი ცოდვას ჩვენ ადრე შევეხეთ და ეხლაც აღნიშნავ რომ ადამის ჩადენილი ცოდვა, რომელმაც დაამახინჯა ადამიანური ბუნება და დააცილა ადამიანური ბუნება ღმერთს, აი ამის აღდგინება ჭირდებოდა ღმერთს სწორედაც. აი მაცხოვას პირველქმნილი ცოდვა, როგორც ასეთი არ ქონდა, არჩევანის დამახინჯება მას არ ქონდა. ეს ძალიან რთული და დიდი თემაა, ახლა თვითონ პირველქმნილი ცოდვის შესახებ ვერ ვისაუბრებ, იმიტომ რომ ეს არის ცალკე სასაუბრო ძალიან მნიშვნელოვანი და რთულად გასაგები თემა, მაგრამ ზოგადად რო ვიცოდეთ, ესე იგი პირველქმნილი ცოდვისაგან იხსნის დღევანდელ დღეს ნათლისღება ადამიანს. მაგრამ მაცხოვარს ხომ არ ქონდა პირველქმნილი ცოდვა. რაში ჭირდებოდა მაშინ? მიპასუხებთ რა თქმა უნდა რომ უნდა დაეწესებინა, ხო ვიღაცას უნდა დაეწესებინა ნათლისღება და აგერ აიღო და დააწესა მაცხოვარმა. ნუ შეიძლება ითქვას სწორია, აბა რა, ვიღაცას უნდა დაეწესებინა, მაგრამ მხოლოდ ამაში არ არის საქმე. მხოლოდ დაწესებულობაში არ არის საქმე. მაცხოვრის ნათლისღებით ინათლება და გამოიხსნება მთელი ადამიანური ბუნება. რატო გამოიხსნება ადამიანური ბუნება? იმიტომ რომ მაცხოვარი არა მხოლოდ ღმერთი, არამედ ადამიანიც იყო ამავე დროს. ესე იგი სრული ღმერთი და სრული კაცი. და რადგანაც სრული კაცი იყო და მიიღო დაცემის შემდგომი ბუნება მან, თავისი ნათლისღებით ადამიანური ბუნებისა გამოიხსნა მომავალში შობადი ადამიანები და მანამდე ვინც იყო მაცხოვრის მოღვაწეობამდე ყველა ადამიანი გამოიხსნა, რადგანაც თავისი ადამიანური ბუნების ნათლისღებით, როგორც მოგახსენეთ, თლიანად ადამიანური ბუნება გამოიხსნა მან. ცხონებაში შეიყვანა. ეხლა კითხვა შეიძლება დაისვას. თუ კი ეს ასია და ცხონებაში შეიყვანა მაცხოვარმა ყველა. პროტესტანტები სწორე არიან მაშინ, როცა ამბობენ, რომ ჩვენ აღარ გვჭირდება მოღვაწეობა. პროტესტანტობის მიხედვით მათი მსოფლმხედველობა ესია, რომ თავარია შენ ღმერთი გწამდეს, ქრისტე გწამდეს, რომ შენს გამო ესვა ჯვარს და შენი მხსნელია. ძალიან ხშირად თან იმეორებენ. იწამე ღმერთი როგორც შენი მხსნელი, ქრისტეზეა საუბარი. საკმარისია შენთვის. ეს არ არის მართლმადიდებლობაში გაგებული. მართლმადიდებლობაში გაგებულია ორი რამ. მაცხოვარმა კი გამოიხსნა ბუნება კაცობრივი, მაგრამ ადამიანი არ შედგება მხოლოდ ბუნებისაგან. ამიტომაც ვერაცხოვნებს
ღმერთი ადამიანს უნდა თუ არა მას ეს. ესე იგი, პიროვნულად მე ავირჩევ ამ ცხონების წიაღს თუ არა, ეს ჩემზეა დამოკიდებული. აი ეს პიროვნების თვისება პროტესტანტობაში არ არის. გამოიხსნა გასაგებია, მაგრამ პიროვნება სადღაა, ჩემი არჩევანი სადღაა. იქნებ მე არ მინდა ამ წიაღს შევუერთე ცხონებისა, მაშინ მე არ გამოდვარ მაცხონებელი და უფრო მეტად დავისჯები, ვიდრე გამომხსნელი რომ ყოფილიყავ. შესაბამისად, მართლმადიდებლობა ამბობს, რომ ადამიანის შედგება ბუნებისაგან, აი ჩვენ შორის, ყველა ადამიანს შორის არის საერთო ადამიანური ბუნება. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ადამიანები ვართ, ანუ ადამიანური ბუნების მქონეები ვართ, მიუხედავად ამისა, ჩვენ ვართ დამოუკიდებელი პიროვნებები, განუმეორებელი ინდივიდები. და შესაბამისად, მე ავირჩევ თუ არა, ბუნება კი გამოხსნილია ჩემი, მაგრამ პიროვნულად მე შევუერთდები თუ არა ამ გამოხსნელობით გვასწ მაცხოვისას. ეს უკვე ჩემზეა დამოკიდებული. აი იმიტომ ამბობენ მართლმადიდებლები, რომ აუცილებელია ღვაწლი, აუცილებელია ბრძოლა ბნებებთან და აუცილებელია შედგომა იმ ცხონების წიაღთან, რაც მაცხოვარმა დაგვიტოვა ჩვენ. და კიდევ ერთი, როგორც მოგახსენეთ, ესე იგი, მაცხოვარმა გაანათლა და გამოიხსნა თავისი ნათლისღებით ადამიანური ბუნება. ის ჯოჯოხეთში მყოფი მართლები ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ შევიდნენ უნათლავები ღვთისასუფეველში. ღვთისასუფეველში ვერ შევა მოუნათლავი ადამიანი. ჩვენ როგორც არ უნდა ვატრიალოთ ჩვენი გონებით, როგორი ჰუმანისტურებით არ უნდა გამოჩნდეთ. მაცხოვრისეული დაწესება და მისი სიტყვები არის დოგმატად დადებული ეკლესიის წინაშე. როგორი სიტყვებია? ნიკოდიმოს მესამე თავში ივანეს სახარებისა ეუბნება ესეთ რამეს მაცხოვარი, რომ თუ კი ვინმე არ იშვება მეორედ წყლისაგან და სულისაგან, ვერ შევა ღვთისასუფეველში. ეს არის დოგმატი ეკლესიისა. მაგრამ სახეობები განსხვავდება ნათლისღების. აი ჯოჯოხეთში მყოფი მართლები, რომლებიც არიან დაუშვათ ყოფილი მართლები, ესე იგი მართლები ჯოჯოხეთში რომ იყვნენ აბრაამი, ისააკი, იაკობი, მოსე, ელია და სხვები, ესენი ხო მოუნათლავები წავიდნენ ჯოჯოხეთში, რა თქმა უნდა წავიდნენ მოუნათლავები იყვნენ. მაგრამ მოუნათლავები კი აღარ შევიდნენ ღვთისასუფეველში. არამედ მაცხოვრის ნათლისღების შედეგად ისინი იქ ინათლებიან რწმენით. იმიტომ ამბობთ, რომ სახეობები განსხვავდება ნათლისღებისა. აი მაგალითად სახეობები რო განსხვავდება ამასთან დაკავშირებით ძალიან ზოგადად მინდა რომ გასაგები იყოს. აი მაგალითად ადამიანი, რომელიც ეწამება ქრისტეს გამო და ის ჯალათი, რომელმაც უნდა აწამოს და აიყვანოს ეშახოთზე ეს ადამიანი და თავი მოკვეთოს, იმ წამსვე რომ დაინახავს ამ ქრისტიანის რწმენას, ამბობს რომ ეს ქრისტიანი ვარ, ეს ჯალათი. იმასაც ხომ მოკვეთენ თავს იმ ქრისტიანს და ამასაც იმ წამსვე. ეხლა მკითხვა, ეს ხომ მოუნათლავია, ეს ყოფილი ჯალათი. როგორ წავა ღვთისასუფეველში? სისხლითა და რწმენით მოინათლა. და წმინდანებად ვაღიარებ ჩვენ ეს ასეთ ხალხს. ავაზაკი უნათლავი შევიდა ღვთისასუფეველში. რითი მოინათლა? მოინათლა აუცილებლად. მოუნათლავი კი არ შევიდა. მოინათლა აუცილებლად. რწმენითა და თავისი მოწამეობით. შვილები, რომლებიც ამოწყვეტა ამ ჰეროდემ 14,000 სისხლით მოინათლა. აი ასეთი გაგებაა ნათლისღებასთან დაკავშირებით. მაგრამ აი დაუშვათ ესეთი რამ, რომ ის ყოფილი ჯალათი, რომელმაც აღიარა ქრისტიანობა, იმ წამსვე არ აწამეს, არ მოკვეთეს თავი. და ამბობს, რომ მე არ მინდა ნათლისღება, გაათავისუფლეს, წავიდა თავის სახლში, ცხოვრობს რამოდენიმე ხანი, შემდგომ მივიდნენ და შემდგომ მოკლეს იგი. მოწამეობრივად აღესრულა. არის წმინდანი თუ არა? წმინდანი არა. აი ესეთი მდგომარეობაა. ესე იგი, თუ კი ნათლისღებას უარყოფს ადამიანი, მაშინ ვერ მივა ღვთისასუფეველში. მაგრამ თუ კი პირობები არ იქმნება იმისა, რომ ნათელ იღოს იმ წესით, რა წესითა ჩვენ
ჩვეულებრივ შემთხვევაში ნათლავთ ადამიანებს, მაშინ სულ სხვა კატეგორია მოქმედებს აქ. მაგრამ უნათლავი, როგორც მოგახსენეთ, დოგმატური განჩინების მიხედვით ვერავინ ვერ შევაქვთ ის სასუფეველში. სხვადასხვა სახეობები არსებობს კი. და კიდევ ერთი ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი ვფიქრობ, ცოტა ფილოლოგიური გადახრება მინდა გავაკეთო. მაცხოვრის ნათლისღების დროს გარდამოდის მასზე მტრედი. რუსულშიც და ქართულშიც ჩვენ ვერ ვხვდებით როგორი სქესისაა ეს მტრედი. აი ბერძნულში ეს მტრედი არის დედრობითი სქესისა. პერისტერა, აზე დაბოლოებული სახელები, როგორც რუსულში, ასევე ძველ ბერძნულში, არის დედრობითი სქესისა. ესე იგი, გარდამოდის როგორც რაღაცა ისეთი კრუხი, რომელმაც უნდა აღმოშობოს ახალი სიცოცხლე. სულიწმინდა ესე იგი. ეს სულაც არ ნიშნავს იმას, რომ სულიწმინდა მდედრობითი სქესისა. ესე არ უნდა გავიგოთ, რა თქმა უნდა. რადგანაც ესე იგი მტრედი, პერისტერა არის მდედრობითი სქესით, ნახსენები, ესე არ ნიშნავს, რომ სულიწმინდა მდედრობითი, როგორ შეიძლება ღმერთი ამ მდედრობითი ან მამრობითი სქესის იყოს. უბრალოდ ეს მყინველი მდედრობითი სქესისაა და რასთან არის პარალელი გავლებული წმინდა მამათა განმარტების მიხედვით. თუ დაუკვირდებით ბიბლიის დასაწყის სიტყვებს, მეორე მუხლი არის პირველი თავისა. ესეთ რამეს ამბობს მოსე, რომ ქვეყანა იყო განმზადებელ და სული ღმრთისაი იქცეოდა ზედა წყალთა. სული ღვთისაი გასაგებია, ხო ჩვენი თარგმანით გასაგებია, მაგრამ ებრაულში რუახ ელოჰიმ, აი ეს ეწოდება, დედრობითი სქესისა იქაც. ესე იგი, კიდევ ერთხელ მინდა ხაზგასმით აღნიშნო, რომ ეს რუახ ელოჰიმ, სული ღვთისა, ესე ითარგმნება ქართულად. დედრობითი სქესისა კი არ არის. თვითონ გამონათქვამია დედრობითი სქესის. და შესაბამისად, რას მიუთითებს და რა პარალელი შეიძლება დავინახოთ, რომ ის რუახ ელოჰიმი, ანუ სული ღმრთისაი, რომელიც იქცეოდა ზედა წყალთა, როგორც კრუხი დედამიწას პატრონობს, რათა აღმოაცენოს სიცოცხლე ქვეყანისაგან. იგივე სული ღმრთისა გარდამოდის მტრედის სახით, ოღონ ეს მტრედი მდედრობითი სქესისაა, პერისტერაა, რუახ ელოჰიმია იგივე. და რომ აღმოაცენოს ახალი სიცოცხლე. აღმოშობა რომ მოახდინოს ყველა ნათლადებული ადამიანისა. დაგლოცოთ ღმერთმა, გაგაძლიეროთ უფალმა, მოგცეს უფალმა უნარი სულიერი აღმოშობისა. ხარი გეძებთ.